ევროპარლამენტის ხდომამდე ერთი დღით ადრე სტრასბურგში მყოფმა ნიკა გვარამიამ და ზურაბ გირჩი ჯაფარიძემ საკუთარ მოკავშირე ევროპარლამენტარებთან ერთად პრესკონფერენცია გამართეს. განცხადებები ქართველი ხალხის სახელით გააკეთეს და თბილისში აქციებზე დაკავებულთა ფოტოებიც გამოფინეს. განსაკუთრებით აქტიურობდა ნიკა გვარამია, რომელმაც ტრიბუნიდან სლოვაკეთისა და უნგრეთის პრემიერ-მინისტრებს მიმართა და მოუწოდა, რომ დროა დამოკიდებულება მათაც შეცვალონ. Who are Georgians? ეს დაკავებული ხალხია საქართველო. ისინი გისოსებს მიღმა არიან, ისინი პოლიტიკური პატიმრები არიან და ისინი წარმოადგენენ საქართველოს მოსახლეობას. ეს არის საქართველო, არა მოსამართლეები, არა პროკურორები, არა პოლიციის ოფიცრები და პოლიციის მაღალჩინოსნები, ვინც აწამა ისინი და ვინც შეუზღუდა მათ თავიანთი თავისუფლება. და თქვენ მხარს უჭერთ ამ კანიბალებს, ბატონო ფიცო და ბატონო ორბან. ეს არ არის საქართველო, ეს ხალხია საქართველო. საქართველოს ჭირდება ევროპა და იმოქმედეთ სათანადოდ, ქრისტიანული და ევროპული ღირებულებების შესაბამისად. აქ საუბარი არ არის მხოლოდ საქართველოს ევროპულ მომავალზე. ეს არის მთლიანად კავკასიის ბედი. შავი ზღვა ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი ევროპის უსაფრთხოებისათვის. ფიქრობ, თუ ევროპა დაგვიდგა გვერდით, არა მხოლოდ სიტყვით, არამედ საქმით, რათა პასუხი ვაგებინოთ დე ფაქტო მთავრობას. ერთადერთი სხვაობა ბელარუსსა და საქართველოს შორის ის არის, რომ ხალხი ქუჩაში გადის და ჩვენ ჯერ კიდევ გვყავს სამოქალაქო საზოგადოება. მაგრამ რაც კი ბერკეტები აქვს ევროკავშირის ინსტიტუტებს, უნდა გამოიყენონ, რათა საქართველოს არჩევანი განხორციელდეს. ოპოზიციონერებს არც მათი მოკავშირე ევროპარლამენტარები ჩამორჩნენ. მეტიც პეტრას აუსტრევიჩუსმა საქართველოში ევროკავშირის ელჩს ოპოზიციური ძალების ღია მხარდაჭერისკენ მოუწოდა. მოქმედებაზე გადასვლა ურჩიეს ევროკომისარ მარტა კოსსა და უმაღლეს წარმომადგენელ კაია კალასსაც. ფიქრობ, რომ ილუზიები არ უნდა კონდეს, რომ საქართველოში მოვლენებით თავისთავად მოგვარდება. ჩვენ პრაქტიკული მოქმედებები და გადაწყვეტილებები გვჭირდება. სწორედ ამიტომ მე დავიწყე ევროკავშირის ელჩით, პაվել ჰერჩინსკით, რომელიც თბილისშია. ვიმედოვნებ, რომ ის იქნება მეტად მხარდამჭერი ოპოზიციური ძალების და საქართველოს პოლიტიკის პროევროპული კურსის მიმართ. ასევე დავიწყე ევროკომისარ მარტა კოსით და უმაღლესი წარმომადგენლით კაია კალასით. მათ უნდა მოახდინონ რეაგირება. კმაყოფილი ხართ იმ რეზოლუციით, რომელიც ხვალ უნდა იყოს მიღებული. არაფერი არ არის იქ სასიხარულო. ასეთი რეზოლუცია უკვე მესამეა გასულ რამდენიმე თვეში და ეს უკავშირდება იმას, რაც ხდება საქართველოში. ერთადერთი გამოსავალი ამ სიტუაციიდან არის თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები და ამას მოუწოდებთ ამ რეზოლუციით ჩვენ პოლიტიკური პარტიები, რომლებიც მუშაობდნენ ამ რეზოლუციაზე. ამ ევროპარლამენტარებმა ამ მოთხოვნებს თავი რეზოლუციაში მოუყარეს, რომელიც ქართველი ოპოზიციონერების კარნახით დაწერეს და ახლა საპარლამენტო არჩევნების არაღიარებასა და ქართველი ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლების დასანქცირებას ითხოვენ. ეს რეზოლუციები არასახავს იმ რეალობას, რომელიც არის შექმნილი ჩვენს ქვეყანაში. რეალობა არის ის, რომ საქართველოში ქვეყანა იმართება დემოკრატიულად, ოპოზიცია არის თავისი არსით ანტიდემოკრატიული, თუმცა თქვენ ხედავთ, რომ ევროპარლამენტის რეზოლუციებში აისახება ხოლმე მხარდაჭერა რადიკალური ოპოზიციის მიმართ, რადიკალიზმის მიმართ და იმ ყველაფრის მიმართ, რაც დღეს ასე მკაფიოდ აკრიტიკებს ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაცია. ეს რეზოლუცია კიდევ ერთი დოკუმენტი იქნება ევროპარლამენტის მიერ მიღებული, რომელიც გამოიყენება ერთგვარად პოლიტიკური დღის წესრიგის შექმნის ინსტრუმენტად ოპოზიციისთვის. მეტი დანიშნულება ამ რეზოლუციას არ აქვს. ეს არის ევროპარლამენტის მხრიდან კიდევ ერთხელ გადაგდებული, ასე ვთქვათ, მაშველი. იმის მიუხედავად, რომ სტრასბურგში მყოფები და მათი აქაური მეგობრების ყურადღებას მხოლოდ სასანქციო პოლიტიკასა და ახალ არჩევნებზე ამახვილებენ, მათ არც მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნა დავიწყებიათ. დიდი ალბათობით რეზოლუციაში ჩაიწერება ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმების მოთხოვნას, თუმცა ამაზე არც აქ დარჩენილები საუბრობენ. ჯერ კიდევ მრავალი კვირის წინ დავიწყეთ მუშაობას პოლიტიკურ ჯგუფებთან აღნიშნულ რეზოლუციაზე იმ თვალსაზრისით, რომ მიგვეწოდებინა სრულყოფილი ინფორმაცია მათ შორის მოძალადეებზე, შესაძლო სასანქციო პირებზე და დარწმუნებული ვარ, რომ ეს რეზოლუცია ასახავს იმ საზოგადოებრივ მოთხოვნებს, რომელიც დღეს აერთიანებს ქართულ ხალხს. მართლ გუნდში კი განმარტავენ, რომ ქვეყნის შიგნით გაკოტრებული ოპოზიცია მშველელს ქვეყნის გარეთ ეძებს. სახელმწიფო პარტიის წევრების თქმით, ევროპარლამენტის რეზოლუციები ქვეყანას ვერაფერს დააკლებს. ყველაფერს ცდილობენ, როგორმე ქვეყანა დააზიანონ, თავიანთ პატრონებს მიაღებინონ ისეთი გადაწყვეტილებები, რომელიც არის ანტისახელმწიფოებრივი, ხალხის და ქვეყნის წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, მათ ქვეყნის შიგნით არანაირი რესურსი არ გააჩნიათ. ისინი არიან დამარცხებული,
გაფარჩაკებული, გაუბედურებული რადიკალები. ევროპარლამენტი უკვე დიდი ხანია გასულია რაღაც ჯანსაღი პროცესებიდან, ასე ვთქვათ, და ერთგვარ მარტო საქართველოსთან დაკავშირებით არა, მაგრამ საქართველოსაც ერთგვარ თვით დაზიანების რეჟიმზეა გადასული. როდესაც იკადრებს ასეთი მნიშვნელოვანი ინსტიტუტი ევროპარლამენტი ტყუილებს და მათ შორის შეურაცხყოფას მიაყენებს ქართულ საზოგადოებას და მოითხოვს კრიმინალის გამოშვებას, კანონიერ არჩეული ხელისუფლების უკანონოდ დამხობას გაამართლებს და საერთაშორისო სასამართლოს მიერ აღიარებულ ჯარის ფულის მომპარავს მედია მენეჯერს უწოდებს, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში აბსოლუტურად ნულოვანი არის ასეთი ტიპის რეზოლუციები. ევროპარლამენტში ახლა რეზოლუციის რამდენიმე პროექტია, თითქმის ყველა საქართველოს წინააღმდეგ მათკენ სხვა დებატების გარეშე შეუყრია.